Дресс Рогорц Арастрос, актуалурия, юстиция Савинистрос СИП, издание Шаурис Превенсис, из программы Ромерец Чем инициативы, тайц Ориатес Торметик, 3 ноября, декабрь, 6 кахлот, Зрунуа Опилбат Имревзе, Матире социализация, реабилитация, Печен Боло Орицели, Экусас Земет, Опилбат Имарс, Мивецит Мисашолевером, Чонс программа Шичар Тулико. Акедан араерти мадгани дгес укве арис реабилитирებული იმ გაგებით რომ თავს გრძნობს სრულფასოვნად მან წევრად ამ საზოგადოების და გვქონდა აგრეთვე სტაჟირების პროგრამა რომელისთვისაც გავეცით გრანტი და ამ პროგრამის მთავარი შინაარსი იყო ის რომ კერძო სექტორი დაინტერესებული იყო ყოფილ პატიმრების სტაჟირებით და მათ თან მუშაობით სახელმწიფოსთან ერთად. Კერძო სექტორისა და სახელმწიფოს თანამშრომლობა ამ სფეროში არის გადამწყვეტი და მე დღეს მქონდა პატივი შევხვედროდი იმ 10 კომპანიას, რომელმაც ჩვენი ყოფილი პატიმრები, ბენეფიციარები სტაჟიორება დამუშავა, ასწავლა ხელობა ჩვენთან ერთად და ეს ადამიანები და მათი ოჯახები გადაარჩინა, ისევე როგორც გადაარჩინა საზოგადოება განმეორებითი დანაშაულისგან. Ак, რა თქმა უნდა, სანიმუშო იყო და რჩება კომპანია ჯელკო, რომელმაც 11-ამდე ყოფილი პატიმარი, ჩვენი ბენეფიციარი დაასაქმა, ისინი დღეს დამოუკიდებლად არჩენენ ოჯახებს. ყოფილ პატიმარზე ზრუნვა არის საზოგადოების დაცვა განმეორებითი დანაშაულისგან და მე კერძო სექტორის ყველა წარმომადგენელს მოუწოდებ დაგვიკავშირდნენ, მიბაძონ სხვა კომპანიებს და სახელმწიფოსთან ერთად იმუშაონ თანამედროვე სახელმწიფოს ჩამოყალიბებას. იუსტიციის მინისტრის მიერ დაფუძნებული ყოფილ პატიმართა რეაბილიტაცია და რესოციალიზაციის პროგრამა, დანაშაულის პრევენციის ცენტრის მთავარი პროგრამა, ამ მხრივ სახელმწიფო ძალისხმევას არ იშურებს და რეაბილიტაციის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტია ყოფილ პატიმართა გადამზადება პროფესიული და დასაქმება. ამ მხრივ საგრანტო პროგრამით უფრო მეტი გრანტის გამოყოფა გათვალისწინებული. გარდა ამისა, დანაშაულის პრევენციის ცენტრს დაემატა რეგიონალური ოფისები, რომლებიც დაკომპლექტებულია კვალიფიციური სოციალური მუშაკებით. Შესაბამისად, უნდა ველოდოთ, რომ უფრო მეტ ყოფილ პატიმარს გაეწევა მოსახურეობა, შესაბამისი მოსახურეობა ჩვენს მიერ.